საკრებულოს რიგგარეშე მეოცე სხდომაზე მიმდინარე წლის ბიუჯეტში რეგიონალური განვითარების ფონდიდან გადმორიცხული პირველი ტრანში აისახა. 11 მილიონი ლარით ქუთაისში 22 ინფრასტრუქტურული პროექტი განხორციელდება. ბიუჯეტი ამ მიმართულებით და ამ სფეროში კვლავ გაიზრდება. ეს არის მხოლოდ მისასალმებელი, ეს არის მხოლოდ ოპტიმიზმის საფუძველი. ბუნებრივია, ყველაფერი ვერ მოესწრება ერთი ტრანში და სწორედ ამიტომაც გვია ერთ ტრანში პირველი და ამიტომ იქნება მეორე და რესურსის შემთხვევაში კიდევ შემდგომი ტრანშები, რადგანაც ჩაისმება ის პროექტები, რომლებიც ვერ მოხვდა პირველ ტრანში. Ფრაქცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი ბესიკ ბრეგაძე განმარტავს, რომ პირველი ტრანში იმ თანხეზე ნაკლებია, რომელსაც მთავრობა აანონსებდა. ის თანხა რაც ჩამოვიდა, არ არის დაანონსებული ის თანხა, რომელიც ქალაქის მერი პირდებოდა და უფრო მეტი უნდა ყოფილიყო ბიუჯეტი. რეალურად შეგიძლიათ ციფრები ნახოთ და შარშანდელთან შედარებით მართლა კლება აქვს უკვე ცენტრალურ ადგილობრივ ბიუჯეტს და მეორე ტრანში, რასაც ველოდებით, ისიც რომ დავამატოთ, რეალურად წინა ბიუჯეტთან შედარებით ნაკლები თანხა იქნება. რასაც ახლა დღეს საუბრობდნენ და ხსნიდა ქალაქის მერი და მისი მოადგილე, აღმასრულებელი თავიდან ბოლო. რაც შეეხება ზოგადად პროექტებს, რომელიც წამოსული არის რეგიონალური განვითარების ფონდიდან, 22 მილიონის პროექტი იყო წარდგენილი და 10 მილიონი დამტკიცდა მარტო. ეს ნიშნავს იმას, რომ რეალურად ან სათანადო ცენტრალურ ხელისუფლებასთან ვერ თანამშრომლობ და ვერ ვახწევთ მიზანს, რომ ქალაქში განსახორციელებელი ყველა პროექტი განვახორციელოთ და ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი რაც იყო ძალიან ბევრი არგუმენტი ბიუჯეტის დამტკიცების წინა პერიოდში ჰქონდათ, რომ რეგიონალური განვითარების ფონდიდან წამოიღებდნენ ამა თუ იმ პროექტს, მათ შორის ლიფტების პროექტს და ძალიან ბევრი პროექტი, რომელიც ჩვენი ქალაქის და თანამოქალაქეებისთვის აუცილებლობას წარმოადგენს, საერთოდ არ არის ამ ჩამონათვალში მონახვედრი და სავარაუდოდ არც წელს საერთოდ არც ერთ პროექტი არ განხორციელდება. ტრანსფერის შედეგად მიღებული თანხის არასწორ გადანაწილებაზე საუბრობს უმრავლესობის წევრი ნატო ქათამაძე. ის ფავორიტ უბნებზე საუბრობს, სადაც პროექტების განსახორციელებლად მეტი თანხებია მიმართული. საერთოდ ის, რომ მუნიციპალური განვითარების ფონდი რაღაც თანხას გვაძლევს, ზოგადად კარგია, მაგრამ ის, რომ არ არის სწორად განაწილებული მაჟორიტარულ ოლქებს შორის, მე არაერთხელ მითქვამს, როგორც ჩანს ქალაქის ხელისუფლებას ფავორიტი მაჟორიტარები ყავს, მე არ შევდივარ იმ ფავორიტი მაჟორიტარების სიაში, ვინაიდან არის საკითხები, რაზედაც მას ფარს არ უჭერდა, ამიტომ როგორც ჩანს ამის გამო დამსაჯეს, თუმცა ყოველთვის ვახერხებ ხომ, რომ ჩემ ამურჩევას მივცედა გაუკეთო ის, რასაც ისინი იმსახურებენ და მე დღეს ან ძათავარ ის დანაპირები, რაც 2016 წლისთვის მას მივეცი, აუცილებლად შეუსრულა. დავად იმისა პირველ განაწილებაზე ისინი არ მოხდნენ ამ სიაში. ქალაქის მერი განმარტავს, რომ მაჟორიტარები რეგიონალური განვითარების ფონდიდან დასაფინანსებელი პროექტების განხილვაში ჩართული იყვნენ, თუმცა ნატო ქათამაძეს განხილვაში მონაწილეობა არ მიუღია. საუბარი აქ იყო იმაზე, რომ რამდენად იყო ჩართული. ყველა მაჟორიტარი იყო ჩართული, ვინც შემეხმიანა და ვინც გამოთქვა სურვილი. ჩვენ ამას ვაკეთებთ ხოლმე, რომ მაჟორიტარებთან შეხვედრა არის ესეთი ფორმატი, საკრებულო და ჩვენ ხვდები, ჯდებით და ხანდახან საათობით და შეიძლება 10 საათიც კი სხვადასხვა თემებს გავდიოდეთ. ესეთ რამოდენიმე შეხვედრას გავატვენათ, ახლა ეს მისი თემა არის არ დასწრებია, ალბათ მქონდა რაღაც საპატიო მიზეზი და ამიტომ ეს კომუნიკაციის პრობლემა შედგა და როგორც კი გამოხატავს ის სურვილს, რა თქმა უნდა, ზუსტად იგივენაირად პრიორიტეტული არის ჩემთვის გამარჯვების ორქი, როგორც სხვა ყველა ორქი. ბიუჯეტის ცვლილების გარდა დეპუტატებმა დღეს მიწის ნაკვეთების საპრივატიზებო ფასი და საპრივატიზებო და სარგებლობაში გასაცემი ობიექტების ნუსხაც დაამტკიცეს.